Tirmis massivši pirueli kvartlis meore korpusi TBC bankis ahali filiali gaixsna. Gaxsnaze TBC bankis generaluri direktoris Moadgilem Paataghadzadze 2012 წლიდან დღემდე ბანკის ფინანსური შედეგები და განხორციელებული პროექტები შეაჯამა. TBC ბანკის ფილიალის დირექტორის განმარტებით TBC ჯგუფმა 9 თვის განმავლობაში ძირითადი ფინანსური მონაცემები დინამიურად გაზარდა. მისივე თქმით, წარმატებულ პროექტად ფასდება TBC ბანკის შვილობილი კომპანიის ბანკი კონსტანტას განვითარებაც. პაატაღაძაძის თქმით, TBC ბანკი მომავალში მომხმარებლებს სასიამოვნო სიურპრიზებს პირდება. Ним წარმატებების შესახებ მოხდა ანგარიშგება, რასაც მიაღწია TBC ბანკმა, ძირითადად ეს უკავშირდება ახალ ტექნოლოგიებს, ინოვაციებს, განსაკუთრებით აღსანიშნავია ინტერნეტ ბანკინგის დანერგვა, რომელიც მოიპოვა აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში. Специальные жилдоები საუკეთესო ინტერნეტ ბანკინგის სფეროში აღიარებები. გაიხსნა დიღმის მასივის სერვის ცენტრი, რომელიც თავაზობს კლიენტებს საბანკო მომსახურებას. გავიხსენით, ერთი კვირა, ოღონდ დღეს ქონდა ოფიციალური პრეზენტაცია.